წერილები ხვია ქართული ფოტოხელოვანის ირმა შარიკაძის პროექტს, რომელსაც კიევის თანამედროვე ხელოვნების ცენტრი M17 უმასპინძლებს. შარიკაძის ფოტო გამოფენა კიევში 27 მაისიდან 9 ივნისის ჩათვლით სიმბოლურად საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს მიეძღვნება. პროექტი კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. Ვთვლი, რომ ეს გამოფენა არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, რადგან კიევში ეხლა როდესაც შეიძლება ხელოვნებისთვის სულაც არ ცხელად და რაღაცა ხალხი თვით გადარჩენაზე ორიენტირებული, მაგრამ ვფიქრობ, რომ ხელოვნება არის უბრალოდ ის სფერო, რომელიც ახლოებს ადამიანებს ერთმანეთისგან, დგება ომზე მაღლა, კონფლიქტზე მაღლა და ყოველთვის გვჭირდება სტიმული, რომ ხვალინდელ დღეს იმედით შევხედოთ. მენა რომელიც ახლა გაიხსნება 27 მაისს ეწმება საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს და ეს ძალიან საინტერესო ფოტოხელოვანი ირმა შარიკაძე იქნება წარმოდგენილი თავისი პროექტით, ძალიან საინტერესო პროექტით, თავისი ხედვა გააჩნია მას, თავისი სხვა დამოუკიდებლობა ეს ფერწერა ფოტოგრაფიაში მიშენებული ასე თქვა თამამად.